კამარჯობა, ჩემო კარგებო. მათთვის ვინც მიცნობს და არ მიცნობს, მე ვარ მარია მიველაშვილი, ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი, კოუჩი და კლინიკური ფსიქოლოგიის მაგისტრანტი. დღევანდელ ვიდეოში და ჩართვაში მინდა შემოგთავაზოთ აგრესიის მართვის ხუთი წესი, რომელიც ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა ადამიანს გვჭირდება, რადგან ყველა ჩვენგანში დაბადებიდან არის სწორედ ეს აგრესიის ემოცია, რომელსაც აუცილებლად ჭირდება მართვა. მართვა დასრულ ადამიანებში და მართვის სწავლა ბავშვებისთვის, თუმცა ეს ბავშვებისთვის არის ცალკე თემა, რომელსაც ვისაც აინტერესებს ბავშვებთან დამოკიდებულება, ურთიერთობები და ბავშვებისთვის ბავშვებთან ურთიერთობის გაუმჯობესება, ეს მშობლების და დედების საყურადღებლად, მათთვის იქნება 25, 26, 28 თებერვალს ცოცხალი ტრენინგები ICD ტრენინგ ცენტრში და გექნებათ საშუალება, რომ დაესწროთ ცოცხალ ტრენინგებს, ასე რომ შეგიძლიათ ჩაინიშნოთ ეს თარიღები და დარეგისტრირდეთ. ამ ყველაფრისთვის საჭირო ინფორმაციას იხილავთ, რა თქმა უნდა, ჩემს ოფიციალურ Facebook გვერდზე. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ ჩართვას, მოდით მეგობრებო მომწერეთ, უკვე ხედავთ რამდენიმე ადამიანი შემომიერთა, მომწერეთ როგორ ისმის და როგორ ჩანს, რომ განვაგრძო საუბარი. და მეც ვნახო როგორ ჩანს. და ნენელა დავიწყოთ უკვე, ძალიან დიდ დროს არ წაგართმევთ, თუმცა ჩემი სურვილი იქნება, თუ დაგაინტერესდებათ რამე, თუ რამე კითხვები გაგიჩნდებათ, მომწეროთ და გიპასუხოთ ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში. თუმცა ვინც ვერ მოასწრებს პირდაპირ ეთერის ნახვას, თქო და კომენტარებს პასუხობთ ყოველთვის, ყველა კომენტარს, რა კითხვები შემოდის, განსაკუთრებით კითხვებს. და ფიქრობ გვიან მოდის და ამიტომ ისიც არ მომდის ჯერ. დაგელოდებით რამდენიმე წუთი, რომ მომწეროთ, უკუ კავშირი ვიგრძნო და გავაგრძელებ, უბრალოდ დავიწყებ სწორედ აგრესიაზე საუბარს. ფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად სოფლიოში ძალიან დიდი პრობლემა არის აგრესია, თუმცა განვითარებულ ქვეყნებში ეს ნაკლებად იგრძნობა და ნაკლებად შესამჩნევი არის, ვიდრე განვითარებად და განვითარებულ ქვეყნებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაფერი, ეს ეკონომიკური მდგომარეობა იქნება თუ სხვა ფაქტორები, ძალიან დიდ გავლენას ახდენენ ჩვენს ემოციებზე, თუნდაც ამინდი, თუნდაც ნებისმიერი მოვლენა ჩვენს ცხოვრებაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეგვეძლოს მართვა იმისთვის, ანუ რაში გვჭირდება აგრესიის მართვის ცოდნა, იმისთვის, რომ ჩვენი აგრესიით არ დავაზიანოს ჯერ პირველ რიგში ჩვენი საკუთარი თავი და შემდეგ არ დავაზიანოთ სხვა ადამიანები. რაღაცა ხარვეზი იყო. კარგით, გავიმეორებ, რაც თქვი, ფიქრობ შეიძლება გაწყდა. კარგად ისმის, ძალიან დიდი მადლობა. ანუ მნიშვნელოვანია ვისწავლოთ ჩვენი აგრესიის მართვა, იმისთვის რომ ჩვენი საკუთარი თავი არ დავაზიანოთ და არ დავაზიანოთ, რა თქმა უნდა, სხვა ადამიანები. აბა თუ მზად ხართ, რომ დავიწყოთ პლუსები ჩატში და დავიწყოთ, თუ რამე შეკითხვა გაგიჩნდებათ, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მომწეროთ და დავასრულებას და მაშინვე გიპასუხებთ. კარგით, 1 პლუსი, 2 პლუსი. აი, ნენელა, იმატებ ჩვენი რაოდენობა, უკვე 23 ადამიანი შემოგვიერთდა, ძალიან მიხარია. ძალიან კარგი. დავიწყოთ მაშინ. შეგიძლიათ ჩაინიშნოთ, შეგიძლიათ დაიმახსოვროთ. მე დავასახელებ წესებს,
როგორც მაქვს განსაზრული და შესაბამისად განმარტო. თურმე იქნება გაუგებარი, კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ მოვცლოთ, მომწეროთ, რადგან ყველამ გავიაზროთ თუ რა რას ნიშნავს ეს ხუთი გასაღები მოსასმენად არის ძალიან მარტივი, მაგრამ შესასრულებლად ცოტა რთულია, ამიტომ მაქსიმალურად შევეცდები, რომ ამ ვიდეოს დახმარებით თქვენ არა მარტო მოისმინოთ, არამედ შესასრულებლადაც შესრულებადი გახდეს თქვენთვის. ჩუმადისმის კარგი, შევეცდები რომ ცოტა მოვუმატო მე თვითონ ხმას, ვიცი ეს რომ შეიძლება ჩემი ხმის ბრალი იყოს, იმიტომ რომ სხვა ადამიანებთან ისმის ხოლმე კარგად და ზოგან არის მის კარგად, ზოგან მოწყობილობის ბრალია. Ну, მოკლედ შევეცდები მაქსიმალურად რომ ჩემი ხმა მოგაწდინოთ ყველას. Моклет პირველი წესი არის ესეთი მარტივი, ძალიან მარტივი წესი, თუმცა ძალიან რთულად შესასრულებელი ამავე დროს, მაგრამ ვეცდები რომ აგიხსნათ თუ როგორ მოქმედებს ეს წესი. პირველი წესი არის რომ არ უნდა იყოთ რამეზე ან ვინმეზე მიჯაჭვული. აბა კარგად გაიაზრეთ ეს სიტყვები, რას ნიშნავს. შეიძლება ადამიანი იყოს ადამიანზე მიჯაჭვული, შეიძლება ადამიანი იყოს კონკრეტულ იდეებზე მიჯაჭვული, შეიძლება იყოს რაღაცაზე ნივთზე მიჯაჭვული, ანუ მაგალითად ვთქვათ, ეს არ ვიცი, ციგნი არის ჩემი. თუ მე აი რაც მაგხელთ, ეს ჭიქა არის ჩემი. თუ ამას მე მივეჯაჭვე, ანუ ამ იდეით, იდეის დონეზე ხდება ეს მიჯაჭვულობა, რომ თუ ამას მე მივეჯაჭვე და ვთქვი, რომ ეს არის ჩემი, სხვა ადამიანმა რო აიყოს ეს ჭიქა, მე გამიჩნდება მის მიმართ აგრესია. გესმით, რას ნიშნავს ეს მიჯაჭვულობა? ანუ ეს ჭიქა ჭიქაა და რა მოხდა ეხლა თუ ამ ჭიქით სხვაც დალევს ყავას? არაფერი არ მოხდება, ამითი ცუდი. ეს ციგნი ციგნია, მეც წავიკითხავ, სხვაც წაიკითხავს და ასე შემდეგ. ანუ თუ გვიჩნდება რაღაცაზე ან ვიღაცაზე იდეებზე მიჯაჭვულობა, ერთად იდეებიდან მოდის, ხო, ეს მიჯაჭვულობის ფენომენი. შესაბამისად, მერე, როდესაც რაღაცა ოდნავაც კი იცვლება იდეის დონეზეც კი, თუმცა ჩემს წარმოსახვაში რომ აი ამ ჭიქას შეიძლება ჩემს გარდა სხვა და უკვე ეს ის რომ ეს ჩემია იდეის დონეზე, უკვე ნიშნავს იმას, რომ ამ ჭიქას შეიძლება სხვაც დაეუფლოს და ზუსტად ეს დაუფლებს, სხვისი დაუფლების შესაძლებლობა მაძლევს მე განცდას, რომ იმ მომენტში უნდა გავხდი აგრესიული, იმიტომ რომ ეს ჩემს მოთხოვნილებებს ეწინააღმდეგება, ეს ჩემს სურვილს ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ ეს ჩემია. აბა რამდენად კარგად გაიგეთ პირველი წესი და რამდენად შეგიძლიათ რომ ეს წესი ცხოვრებაში გადაიტანოთ, გთხოვთ მომწეროთ კომენტარების სახით. მანამდე კი მე გადავალ უკვე მეორე წესზე. პირველი წესი ძალიან ადვილი გასაგებია, ვფიქრობ, მაგრამ რთულია შესასრულებლად, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ, რომ აი რამ რაღაცაზე ვარ მე მიჯაჭვული. და ვთქვათ, მაგალითად ტელეფონის დამტენზე. შეიძლება შენ ტელეფონის დამტენს ვინმე რომ შეეხოს, ამაზე გაგიჩნდეს აგრესია, რატო შეეხეთ ჩემს ტელეფონის დამტენს და ვერ ვითვალისწინებ, ვერ ვაცნობიერებთ იმას, რომ ეს არის სწორედ მიჯაჭვულობა. გაიგივება ადამიანებთან, ნივთებთან, სამწუხაროდ გაუცნობიერებლობა არ გვაძლევს საშუალებას დავინახოთ საკუთ. დიახ, სწორედ დათო გეთანხმებით. სწორედ რომ ჩვენი გაცნობიერების საკითხი არის ეს და ჩვენ თუ დაუკვირდებით ამას, თუ რაზე ვართ მიჯაჭვულები, რატომ ვართ მიჯაჭვულები, არის თუ არა საჭირო რომ ვიყოთ მიჯაჭვულები, თუ ეს უბრალოდ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ჩვენ მიზეზი გქონდეს აგრესიის, აი ეს ყველაფერი უნდა გავაცნობიეროთ და არ ვიყოთ უბრალოდ მიჯაჭვულები არაფერზე. ეს ჩემიც არის, სხვისიც არის, შეიძლება გატყდეს, შეიძლება გაფუჭდეს, მაგრამ ეს არაფერი პრობლემა არ არის. წავალ და ხვალ კიდე ვიყიდი სხვას, თუ არ ვიყიდი სხვანაირ ჭიქას გამოვიყენებ, ან არ ვიცი, ნებისმიერ
სიტუაციასთან დაკავშირებით შეიძლება გამოსავლის პოვნა და ის მიჯაჭვულება მე გაუცნობიერებლად გვაძლევს იმის შედეგს, რომ ვიყოთ აგრესიულები. ძალიან დიდი მადლობა გამოხმაურებისთვის. მეორე წესი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი წესი ეს არის, რომ არ მიიღოთ რამე პირადად თქვენზე. აი მაგალითად. დათო ძალიან წუხვა რომ ჭედავს, იმედი მაქვს გასწორდება ხარბეზი. თუ სხვასთანაც ჭედავს, მომწერეთ, შეიძლება იყოს ჩემი ინტერნეტის ბრალი არ გამოვრიცხავ და თუ ჩემი ინტერნეტის ბრალი იქნება შესაბამისად შევეცდები რომ გადავრთო სხვა ინტერნეტზე. ან სხვა მოწყობილობით შემოგიერთდეთ. ანუ განვიხილოთ მეორე წესი. არ მიიღოთ პირადად რამე. ანუ რას ნიშნავს ეს? აი მაგალითად ვინმე თქვენმა ოჯახის წევრმა, სამსახურში ვინმე ადამიანმა, ნებისმიერმა გიბრძანათ რომ მომეწოდა ეს ნივთი. თქვენ ამჯერად რა თქმა უნდა გაბრაზდებით, ყოლა ადამიანის რეაქცია არის ბრაზი ამაზე, ხო, რომ სხვა ადამიანი რაღაცას გიბრძანებს, მაგრამ თქვენ თუ გააცნობიერებთ იმას, რომ ეს თქვენი პრობლემა არ არის. ის ადამიანი თუ ვერ ხვდება, თუ არ იცის, როგორ გთხოვოთ რაიმე, თუ და ამას გააცნობიერებთ, რომ ეს თქვენი პრობლემა კი არა, იმ ადამიანის პრობლემაა, მაშინ ეს თქვენში აგრესიას აღარ გამოიწვევს. აი მაგალითად შეიძლება ვიღაცა მოგმართოთ უხეშად, ვიღაცა მოგმართოთ დამცინავად, ან შეურაც ყოფა მოგაყენოთ თქვათ ვიღაცა, თუნდაც უცხო ადამიანმა. ეს ხომ თქვენი პრობლემა არ არის რეალურად, აბა რომ დაფიქრდეთ და რომ დავფიქრდეთ ერთად. თუ განსხვავებული აზრი გაგაჩნიათ, შეგიძლიათ ესეც მომწეროთ. ეს არ არის ჩვენი პრობლემა. ჩვენი პრობლემა არის ის, თუ მე როგორ დამოკიდებულება მაქვს იმ რაღაცის მიმართ. აი, თქვათ მე ვიღაცამ მიბრძანა რამე, მე როგორ დამოკიდებულება, მე თუ გაუბრაზდი, აი ეს ბრაზი ჩემი პრობლემაა. მაგრამ ის რომ იმ ადამიანმა არ იცის როგორ მომექცეს და როგორ მოიქცეს ზოგადად, ეს მისი პრობლემაა 100%. ანუ, ნუ მიიღებთ პირადად თქვენს თავზე ნურაფერს. მინდა რომ კარგად გაიაზროთ, ანუ ბრაზობთ მაშინ, როდესაც სხვა ადამიანების საკითხებს საკუთარ თავზე ვიღებთ. ეს შეიძლება იყოს მათ შორის, არ ვიცი, ვინმე თქვა ცუდად არის, ვინმე თქვა რაღაცა პრობლემა აქვს. შეიძლება ადამიანს უთანაგრძნო, შეიძლება ადამიანს დაეხმარო, რითიც შეგიძლია, მაგრამ მისი პრობლემა არ არის შენი პრობლემა, ხო? ანუ ხშირად არის ხოლმე ეს მომენტებიც, რაც იგივენაირად შეიძლება გამოიწვიოს თითქოს რაღაცა სენტიმენტალური განცდები, მაგრამ მაინც მე ეს ფრუსტრაციას იწვევს ადამიანში და შესაბამისად ეს ისევ აგრესიაში გადადის. აბა წავიკითხოთ თქვენი კომენტარები. მარიამ ძალიან კარგი ახსნა აქვს. ძალიან კარგი ახსნა აქვს მარიამ, მადლობა თქვენ. ხშირ შემთხვევაში გამაღიზიანებელ ტონს კონფლიქტი მოსდევს. ხო, გამაღიზიანებელი ტონი თუ ვინმე დაგელაპარაკა ხატი, ანუ ეს ნიშნავს, რომ ეს შენი პრობლემა არ არის. ეს არის იმ ადამიანის პრობლემა, ის არის გაღიზიანებული. აბა შეეცადეთ, რომ ეს ყველაფერი რეალურ ცხოვრებაში გადაიტანოთ და წარმოიდგინოთ, გექნება დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი სიტუაცია. ხო, მაგრამ მაგით ის ხომ შეურაცხყოფას გაყენებს. ლევან, თუ შეურაცხყოფას გაყენებს ადამიანი, კი არ უნდა გაბრაზდე, უნდა უპასხო სათანადოდ. ოღონდ გაბრაზების გარეშე უნდა გააცნობიერო, რომ ანუ ბრაზდები მაშინ, როცა შენ თავზე იღებ, ანუ თუ შეურაცხყო, თუ გეტყვის, ვთქვათ, მაგალითი რომ მოვიყვან, თუ ვიღაცა მოვა და გეტყვის, რომ შენ ხარ დებილი, შენ ამ შემთხვევაში უნდა გააცნობიერო, რომ ეს შენ კი არ ხარ დებილი და შენ კი არ გეხება. ეს ეხება იმ ადამიანს, ვინც შეურაცხყოფა მოგაყენა და უნდა უპასუხო, რომ თქვენ გეშლებათ, მე დებილი არ ვარ და ძალიან გთხოვთ სხვა დროს მოგადამელაპარაკებით საერთოდ, თუ არ შეგიძლიათ რომ ვისაუბროთ ნორმალურად, თუ არ შეგიძლიათ თქვენი ემოციების, თქვენი სიტყვების მართვა და ასე შემდეგ. საერთოდ არ გჭირდება ეგეთი ადამიანი, ვინც შეურაცხყოფას გვაყენებს. თუ დამეთანხმებით, ნამდვილად ასეა. თქვენი იდეალურად მუშაობს. თუ ძალიან კარგი თუ მუშაობს, მადლობა მარიამ.
რომ რჩება ლაი მე რა ნახო კარგი ეხა ქვემოთ დევან ის შენ კი არა საკუთარ თავს რა თქმა უნდა ანუ თუ გავიხსენებთ თქვი უკვე და ვახსენე რომ როდესაც ადამიანი რაღაცას აკეთებს ჩემთან დამოკიდებულებაში ჩემი დამოკიდებულებაა ჩემი პრობლემა გესმით? ანუ მე გაუბრაზდები ამაზე შეურაცხყოფას რომ ამაყენებს უფრო უარესად უპასუხებ თუ სხვა რა, ეს არის ჩემი პრობლემა. მე თუ ვეტყვი სხვა ადამიანს რომ შენ დებილი ხარ, ეს ნამდვილად ჩემი პრობლემა, იმიტომ რომ მე არ ვიცი როგორ მოვექცე სხვა ადამიანებს, მე არ ვიცი როგორ გამოვხატო ჩემი დამოკიდებულება სხვა ადამიანების მიმართ. თითქოს ცოტა. თითქოს ინტერნეტი ხარვეზია, არ ვიცი რამდენად. შევამოწმოთ. აი. ინტერნეტის ხარვეზი, არ ვიცი თქვენთან როგორ არის, მაგრამ მე ამ დროს გაჩერებული ვიყავი. ვაგრძელებ კომენტარების კითხვას. არ არის ჩვენი პრობლემა, უბრალოდ ჩვენი ემოციები ავტომატური არიან და აქედან გამომდინარე გიგივდებით, დიახ, ზუსტად დამოკიდებულება გავიჩედება, გაგუჩდება, მოკლედ, კარგია, როცა ცნობიერი ხარ, თული გზაა, მაგრამ საკუთარი თავი, ვისაც აინტერესებს და უნდა მიაწოს და განიხილოს საკუთარ თავი. კი, აბსოლუტურად გეთანხმები დათო. ნამდვილად ჩვენი ემოციები ავტომატურად ირთვება, მაგრამ ჩვენ ადამიანები იმიტომ ვართ, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ემოციების მართვა და მართვა შეგვიძლია იმით, რომ გავაცნობიეროთ. ანუ მე თუ ვაცნობიერებ, რომ მე ხა შეიძლება ამაზე აგრესიული გავხდე, მე რე აი ამ ლაივის მერე თქვა დავფიქრდები, რომ აი ხა რატომ ხდები ამ რაღაცაზე აგრესიული? რა არის ეს? ხომ არ მაგალითად ხომ არ ვაიგივებ ჩემს თავთან რაღაცა თქვა როგორც ხომ არ ვარ ამაზე მიჯაჭვული, ხო? კიდევ რასაც განვიხილავთ, დამატებით, შემდეგ ჩაინიშნეთ ეს ყველაფერი, რომ კონდეთ, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ შეაჯეროთ მე თქვენი თავი ამ ყველაფერთან. მუშტითან, ლევან, ნუ მუშტით არა, რა თქმა უნდა, თუ ადამიანს ეხა აგრესიულ ადამიანს შეურაცხყოფას გაყენებს ადამიანს, შენ მუშტით უპასუხებ, ამ შენ დამოკიდებულებაში უკვე ჩანს, რომ შენ ხარ მოძალადი ადამიანი და შესაბამისად ეს უარესი არის, ვიდრე ვთქვათ უზრდელი ადამიანი, რომელმაც არ იცის როგორ მოგმართოს, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ისიც, რომ ჩვენ დამოკიდებულებები ქმნიან ჩვენს პიროვნებას. ანუ მე როგორი დამოკიდებულებაც მაქვს რაღაცის, ვიღაცის ან ნებისმიერი მოვლენის მიმართ, სწორედ ეს ჩემი დამოკიდებულება ვარ მე. ეს ჩემი დამოკიდებულება მეტყველებს ჩემზე. ძალიან დიდი მადლობა გამოხმაურებებისთვის და კომენტარებისთვის. სისულელი ადამიანს რომ ეხმარები, ესე იგი იმას პრობლემა აქვს, რადგან უკვე ეხმარებ და შენს თავზე თუ არ მიიღე და არ აიღე შენს თავზე, როგორ დაეხმარები? ადამიანი, სამწუხარ თქვენი სახელი არ ვიცი, თუ მომწერთ თქვენს ახალ სახელით მოგმართავთ. თუ სხვა ადამიანს პრობლემა აქვს, ეს პრობლემა ჩვენს თავზე არ უნდა მივიღოთ. ჩვენს თავზე თუ მივიღებთ პრობლემა, შესაბამისად მე ხდება უკვე ემოციების აღრევა და ვეღარ აცნობიერებ ეს პრობლემა შენია თუ სხვისი და დახმარებაში ცხელს გუშლის ეს ყველაფერი. რაც უფრო ცნობიერი გონებით და იმით დაეხმარებით სხვა ადამიანს, რომ მე რა შემიძლია შენთვის გავაკეთო, მე როგორც აი ადამიანს, თუნდაც თქვენი ზედმეტ სახელიდან გამომდინარე, მე როგორც ადამიანს როგორ შემიძლია თქვენ დაგეხმაროთ, ეს არის აბსოლუტურად სხვა რაღაცა. მაგრამ მე თუ ჩემს თავზე მივიღე მაგალითად ჩემი დის პრობლემა ან ჩემი ძმის პრობლემა, მე მის მაგივრად მომიწევს რომ მოვაგვარო ის პრობლემა და მის მაგივრად სხვა ადამიანის მაგივრად პრობლემის მოგვარება ნიშნავს, რომ მას დათურს სამსახურს უწევთ და მას ვართმევთ, ასე ვთქვათ, თავის ცხოვრებაზე პასუხის მგებლობას, რომელიც ჩვენ ნამდვილად არ გვეკუთვნის. რომ და უკვირდე გაღიზიანებას, ისინი კი არა, ჩვენი დამოკიდებულება იწვევს გაღიზიანებს. დიახ, რამდენი რამე რაც გვაღიზიანებს, რადგან ყველაფერს სახელს არ ქმევს ჩვენი ეგო. ის სულელია, ის ამაზრზენია და გაუცნობიერებლად ავტომატურად გვაგრძნობინებს სხვა არადა საქმე, სხვა არადა საქმე და პრობლემა ყოველთვის ჩვენშია. ადამიანები ზემოქმედებენ ჩვენზე, რადგან
ვერ ვაცნობიერებთ საკუთარ თავს, ნამდვილად დათო გეთანხმებით. ოხეს ფსიქოლოგია, მადლობა შენ გაიხარე ლევან, მადლობა შენ აქტიურობისთვის. ცოტა თუ არ დაუთმე, რამე ვერ მოაგვარებ. სამწუხაროდ თქვენი სახელი არ ვიცი. დათმობა არის ისეთი რაღაცა, რაც ხშირ შემთხვევაში საჭირო, ხშირ შემთხვევაში არ არის საჭირო. მაგალითად, თუ ადამიანი შეურაცხყოფას გაყენებს, ნებისმიერი ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს ეს შენთვის, ამისი დათმობა არის ძალიან ცუდი რამ, იმიტომ რომ ხვალ გააკეთებს იგივეს და განა იმიტომ გააკეთებს, რომ აცნობიერებს ის ადამიანიც, რომ მე ამით ცუცს ვაკეთებ, არა. უბრალოდ თუ ადამიანი მაგალითად ყოველ დღე თქვათ გეუბნება, რომ შენ ხარ დებილი და შენ ამაზე არ გაქვს პასუხი, და არაფერს არ პასუხობ, შენთვის თქვათ ფარული აგრესია გაქვს და მოკლედ არ გამოხატავ ამ ყველაფერს და გულში იკლავ და უტარებ, ასე რომ თქვათ, შესაბამისად ის ადამიანი ვერ ხვდება, რომ შენ შეიძლება გწინდეს ეს მისგან დაძახება ბული დებილო და ასე გააგრძელებს ცხოვრების ბოლომდე, სანამ არ მიხვალ და არ ეტყვირო, იცი რა, შენ რომ მეძახი რომ დებილი ხარ, მე ამითი გული მტკივა და ძალიან წყინს და ძალიან ვბრაზდები ამაზე და ეს ადამიანი თქოს, რომ მართლა მე კიდე ხუმრობით გეუბნეოდი თურმე ამას და ანუ გატარება არ არის გამოსავალი არცერთ შემთხვევაში. ჩვენი პრობლემა არ არის, მაგრამ თუ გავატარებთ ერთხელ მეორედ კვლავ იგივეს მივიღებთ და ხშირად უარესი პრომით. ნამდვილად სწორედ ახლა ვისაუბრეთ ამაზე დავით. უმეცარს რაც უფრო მეტს მოусმენ, მით უფრო მეტად დაზრდები. ნამდვილად მე იუმორში ვხედავ გამოსავალს, თუმცა ყოველთვის არ ჭირს. იუმორში გამოსავალი ხანდახან კარგი არის, მაგრამ აი ისე განუმეორდები, რომ თუ ადამიანს არ უთხარი პირდაპირ აზრი არ აქვს იუმორს, აზრი არ აქვს გატარებას, აზრი არ აქვს მოთმენას, იმიტომ რომ ვერ გაიგებს. ინკა გოგა, როდესაც გაყენებენ შეურაცხყოფას და უხსნი რომ ასე აღარ მოიქცეს, მაგრამ იგივე მეორდება, ამ შემთხვევაში რა ვქნათ, მთელი ცხოვრებას ვასწავლოთ რომ ასე არ მოგვექცნენ. თუ ინკა, ვფიქრობ ინკა ხარ, ანუ როდესაც ადამიანი გაყენებს ერთხელ შეურაცხყოფას ორჯერ, სამჯერ და ეს მეორდება იმის მიუხედავად, რომ თქვენ ეს არ გინდათ, ეს ნიშნავს, რომ ამ ადამიანს თქვენი არ ესმის, ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში საჭირო არ არის და შეგიძლიათ, რომ დაემშვიდობოთ ამ ადამიანს და გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. აი ამ საკითხებზე ვისაუბრებთ კიდე შემდეგ წესებზე. ხო, ცოტა მიჭერს ინგლისური შრიფტით ქართულად კითხვა, მართლა ანუ როცა ეთერში ხარ და თან ამდენ კომენტარს კითხულობ, რთულია. არა უშავს დათო, ყოველდღე თუ ამ ადამიანს უსმენ, უეჭველი დებილი ხარ. ყოველდღე თუ ამ ადამიანს უსმენ, დარწმუნებული იყავით, რომ ამ ადამიანს უკვე გჯერათ თქვენ და განცდა გაქვთ, რომ ხართ დებილი, მაგრამ ამ ადამიანს რომ მოშორდებით, მიხვდებით, რომ არ ხართ დებილი. ესენი არიან ადამიანები, ну ტიპიური მოძალადეები, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური და არა მარტო. იმან რომ ცარ გააკეთოთ, როცა შეურაცხყოფას ინახავ და პასუხს გაუცემას თავები, ისევ შენთვის იქნება ცუდი, დაგროვილი ემოცია არ იკარგება და ჯობია ყოველთვის გამოხატოთ. Ну, რა ფორმით იქნება ეს სხვა თემა, რა თქმა უნდა, დათო 100% გეთანხმებით ამ შემთხვევაშიც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელობა აქვს, რა ფორმით გამოხატოთ ჩემ აგრესიას. თუ აი ლევანმა რომ თქვა წევან, თუ მოვიდა და გითხრა დებილი ხარ და ადექი და მუშტი აჯახი სახეში, ამითი რა თქმა უნდა ვერანაირ შედეგს ვერ მიიღებ, ანუ შედეგზე ორიენტირებული უნდა იყოს ყველა ჩვენი ქცევა და ყველა ჩვენი სიტყვა. გაიხარე დათო, მადლობა. თვალი თვალის წილხო, იცი დღესდღეობით დაუთმე არ ჭრის, აგრესიას უნდა აგრესიით უპასუხო და სიყვარულს სიყვარულით, დღეს სხვა დროა. სამწუხაროდ ვერ დაგეთანხმებით ამ შემთხვევაში. ყველაფერს რომ პასუხი უნდა გავცეთ, ეს ფაქტია, მაგრამ აგრესიას თუ აგრესიით უპასუხებთ, ეს კარგს არაფერს არ მოგვიტანს. ესე იგი, სწორი გადაწყვეტილება მივიღე, აბსოლუტურად მინდა გითხრათ. აგრესიას თუ განვიცდი და არ გამოხატავ, ეგეც ხო ცუდია, სხვისი ქცევა უბრალოდ საბაბია. ხშირ შემთხვევაში რეალურად ჩვენ შიგნით არსებული გარკვეული კომპლექსების ბრალი, მგონია თავდაჯერებლობის ნაკლებობაც არის ალბათ. დიახ, მარი, აბსოლუტურად თუ განვიცდი და არ გამოხატავ, ესეც პრობლემა არის, ამიტომ სწორედ ამიტომ არის ეს ჩართვა, რომ ვისწავლოთ მართვა. ანუ მართვა ნიშნავს, რომ განვიცდი, მაგრამ მართავ ამას, გარდავქმნი, ასე ვთქვათ. გარდავქმნი ინტელექტუალურ დონეზე და არა ინსტინქტურ დონეზე. მოკლედ, მესამე წესი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი წესი ეს არის, რომ
უნდა ვისწავლოთ გაშვება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მინდას და მჭირდებას შორის. და აუცილებელია, რომ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, რაც არ გჭირდებათ. ძალიან ხელს გვიშლის ხოლმე ამის გარკვევაში ჩვენი რწმუნებულებები და აი ეს მომენტი, რომ მე არასდროს არ დამჭირდება რაღაცა. მე ყოველთვის ასე გავაკეთებ. მე შემიძლია რომ მთელი დღე ვიდგე აქ. მე უნდა იმისთვის დავიბადე რომ ვაკეთო ეს. აი ეს უკიდურესი ფორმები, უკიდურესი სიტყვები, რასაც ვიყენებთ ჩვენ, ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით აგრესიის მაპროვოცირებელი ჩვენში. ანუ მე ყოველთვის, მე არასდროს, ნებისმიერი რაღაცა, რასაც აი რადიკალური არის, რაც რადიკალურია და რაც ანუ გამოსავალს არ გიტოვებს, ასე რომ ვთქვათ, უკიდურეს სიტყვებია და შესაბამისად იწვევს უკიდურეს ემოციებს. აი თუნდაც რომ უთხრა ადამიანს რომ მე შენ ყოველთვის მეყვარები, ესეც უკვე ნეგატიურ განცდას იწვევს შენში, იმიტომ რომ უკიდურესი სიტყვა და იმას კი არ იწვევს რომ აი სიყვარულის ემოციას კი არ იწვევს შენში, აი უფრო იწვევს აგრესიულ ემოციას, იმიტომ რომ რეალურად ხომ არავინ არ ვიცით ყოველთვის გვეყვარება თუ არა ნებისმიერი ადამიანია რა. ხომ არ ვიცით რა შეიძლება მოხდეს, რა შეიძლება გაკეთდეს ან ჩემი მხრიდან ან იმისი მხრიდან ჩვენ ურთიერთობებში და შესაბამისად როცა ამ სიტყვებს გამოვიყენებთ ურთიერთობაში, ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ჩვენ ქვეცნობიერ დონეზე, შეიძლება არა გამოხატულ დონეზე, ქვეცნობიერ დონეზე გავხდეთ აგრესიულები სწორედ ამ ადამიანის მიმართ და თუ არსებობს კიდე აგრესია, მით უფრო მეტად აძლიერებს ეს უკიდურესი სიტყვები ამ აგრესიას ჩვენში. ამიტომ ჩემი რჩევა, თხოვნა, რეკომენდაცია იქნება, რომ ნუ გამოიყენებთ უკიდურეს სიტყვებს, ეს არაფერში არ გჭირდებათ და ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, გაუშვით. გაუშვით ეს უკიდურეს სიტყვები თქვენი ცხოვრებიდან. გაუშვით ის ადამიანები, აი სწორედ ინგამ ვინ როგორი მაგალითიც მოიყვანა, ადამიანი რომელიც ყოველთვის შეურაცხყოფას გაყენებს, გაუშვი შენი ცხოვრებიდან, არაფერში არ გჭირდება ესეთი ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაცა გარკვეული სარგებელი მოგქონდეს თქვენთვის. ვისთვის გააჩნია კარგს, არ მოუტას, თორე შენ რომ აგრესიით მოგექცევენ, უნდა აგრესია, თორე სულ იქნები, რასაც შენ იძახი დებილი ისად, სადაც გნახავს, იქ გამოაჩენს აგრესიას და როდესაც მიახვედრებ აგრესიით, რომ ის შენ ვერ გაჩავს, შეგეშვება. ძალიან კარგი იქნება თქვენი სახელი რომ ვიცოდა, სამწუხაროა რომ არ იცი, მინდა რომ ვიცი, მინდა რომ მოგმართოთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ ეტყვით. თუ ეტყვით რომ არ ვარ მე დებილი, ასე თუ ეტყვით, კი აუცილებლად იგივეს გაიმეორებს და უფრო მეტადაც კი გაიმეორებს, მაგრამ თუ ეტყვით რომ მე შენ არ გაძლევ იმის უფლებას რომ შენ მე დებილი მიწოდო და მეორედ თუ ამას გააკეთებ, შენ ჩემ ცხოვრებაში აღარ იქნები საერთოდ. საერთოდ შეიძლება მეორე ტროტუარზე გადავიდეს თუ ქუჩაში შეგხვდებათ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენ თვითონ რამდენად გჯერათ თქვენი სიტყვების, როცა ეუბნებით. აგრესია გამოსავალი არ არის, იმიტომ რომ თუ ადამიანი აგრესიით მოდის თქვენთან, თქვენც აგრესიითვე უპასუხებთ და დრაგონიეთ ამის შემდეგ რა მოხდება? ისიც ისევე აგრესიით გიპასუხებთ და შეიძლება მოხდეს ისეთი კონფლიქტი, რომ ადამიანებს სიცოცხლეც კი და სიცოცხლიან ჯანმრთელობა დადგეს საფრთხის ქვეშ. შესაბამისად, აგრესია გამოსავალი არ არის არცერთ შემთხვევაში და აი ეს უნდა გავითავისოთ, ან ჩვენ საზოგადოება, ჩვენი საზოგადოება, ქართული საზოგადოება, ზოგადად ცოტა აგრესიული საზოგადოება ვართ სხვებთან შედარებით, აი მეტად აგრესიულები ვართ, მეტად უფრო კრიმინალური საზოგადოება ვართ, ასე რომ ვთქვათ, და შესაბამისად, აი ჩვენი თუნდაც წარსულიდან გამომდინარე ეს რაღაცა ქუჩის რაღაცა ცხოვრებიდან გამომდინარე, რაც იყო 90-იან წლებში, ხო, და შესაბამისად, აი ჩვენ გვაქვს ეს აგრესია და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ განვასხვაოთ, რომ უნდა იყოს ეს აგრესია ნორმალურია თუ იმიტომ გვაქვს რომ უბრალოდ გადმოგვეცა მემკვიდრეობით, ხო, ჩვენი წინაპრებისგან და საერთოდ არ მჭირდება ეს აგრესია. თუ გავაცნობიერებთ, თუ ჩვენ თავს მივიყვანთ იმ დონეზე, რომ არ გვჭირდება, ნამდვილად არ დაგვჭირდება, მაგრამ ჩვენ თუ ჩვენ ცნობიერებაში გვაქვს ის გააზრებული და ასე ვფიქრობთ, რომ აუცილებელი აგრესია და აგრესიით, აგრესიაზე აგრესიით უნდა ვუპასუხო, რა თქმა უნდა ეს დამჭირდება და რა თქმა უნდა ასეც მოვიქცევი.
საკუთარ თავთან ვალდებულება, რომ ყოველთვის წნა ეყვარება, ხო? ესეც ძალიან ცუდი რამე არის, და თო საკუთარ თავთან ვალდებულება, დაფიცება და მსგავსი რაღაცები, ხო, საერთოდ ძალიან ცუდი რაღაც არის. ამიტომ ესეც უკიდურეს ფორმებია და ამიტომ არ უნდა გამოვიყენოთ ეს. ფიქრობ, აგრესია არასოდეს არ არის გამოსავალი, არ ესმის, ვერ ეხება შეეშვი. დიახ, დიახ, ნამდვილად ხატი გეთანხმები. არა, არა, როდესაც მოგარტყამენ, უნდა მოარტყათ, ორი ის დაგაპანჩურებენ, რომ ასე ვერ მოხვალ და დღეს არავინ არ რაც მტრობას დაუნგრევეს. იყოს შეიძლება არა წავიდა ის დრო. ესე იგი, სამწუხაროდ არ გეთანხმებით და ვფიქრობ, რომ რაღაცა გარკვეული ცხოვრებისეულმა მოვლენებმა თქვენზე იმდენად იმოქმედა, რომ ასე ხართ განწყობილი ამ საკითხის მიმართ, მაგრამ ვფიქრობ, რომ შეიძლება რომ თქვენ თავზე იმუშაოთ და შეიცვალოთ სწორედ ეს განწყობა და ეს განწყობას რომ შეიცვლით და რომ შეიცვლით დამოკიდებულებას, რა თქმა უნდა შეიცვლება თქვენი გარშემოყოფების ურთიერთობას თქვენს მიმართ. და რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი არის, აუცილებელია რომ ჩვენ ადამიანებმა ყველამ აბსოლუტურად გააცნობიეროთ, რომ ვინ ვარ მე. მე ის ადამიანი ვარ, ვინც უნდა ჩხუბობდეს, ვინც უნდა ურტყამდეს და ასე შემდეგ. ეს მე მეკადრება, ეს მე შემეფერ, თუ შემეფერება, თუ ეგ ადამიანი ვარ, კი ბატონო, რა თქმა უნდა გავაკეთოთ და რა თქმა უნდა ჩვენი თავი არ უნდა, ჩვენი იდენტობა და ჩვენი თავი არ უნდა დავკარგოთ არც ერთ შემთხვევაში, მაგრამ თუ არ შეგეფერებათ და თუ ეს თქვენი არ არის, აუცილებლად მოძებნით გზას, რომ დაგარტყამენ ისე უპასუხოთ სიტყვით, თქვენი ქცევით და რა დარტყმით და იგივე ქცევით, რომ მისთვის იყოს გასაგები და იმაზე მეტად გასაგები, ვიდრე დაარტყამდით, იმიტომ რომ დაარტყავთ, ვერ გაიგებს ვერაფერს და ამას კიდევ დიდი კონფლიქტი მოყვება. გადავიდეთ შემდეგ წესზე, თუმრამე კითხვა გაგიჩნდებათ წესებთან დაკავშირებით, აუცილებლად მომწერეთ. მეოთხე წესი. მეოთხე წესი ეს არის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ რა ხდება ჩვენს სხეულში. როგორ ფიქრობთ, ვიცით რა ხდება ჩვენს სხეულში? თუ არ წავედით ექიმთან, თუ არ გავიკეთეთ ანალიზი, თუ არ გამოვიკვლიეთ ჩვენი ტვინი, ჩვენი გული, ჩვენი სხეული, სხვადასხვა ნაწილები, ჩვენ არ ვიცით რა ხდება ჩვენს სხეულში. ისევე როგორც არ ვიცით რა ხდება ჩვენს ფსიქიკაში. და ადამიანობა, ჩემი აზრით, სწორედ გულისხმობს იმას, რომ შემეძლოს გაგება რა ხდება ჩემს ფსიქიკაში და შემეძლოს გაგება რა ხდება ჩემს სხეულში. აი ეს არის უმაღლესი დონე ადამიანის ფუნქციონირების, როცა შეგიძლია, რა თქმა უნდა 100%-ით არა, ვერა, მაგრამ გარკვეული დოზით გაიგო თუ რა ხდება შენს ფსიქიკაში და რა ხდება შენს სხეულში. ძალიან მარტივია ეს წესი რეალურად, იმიტომ რომ ეხა აგიხსნით, რას ნიშნავს, რომ მესმოდეს ჩემი სხეულის, აი ამ აგრესიის, კონკრეტულად ამ აგრესიის მართვასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენს გონებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს ის, თუ რას განიცდის ჩვენი სხეული. აი სტრესი, მაგალითად დაღლილობა, შიმშილის გრძნობა აჟიტირებას უკეთებს ჩვენს სხეულს და ეს იწვევს ჩვენში აგრესიას. აბა დაფიქრდით, რამდენჯერ გაბრაზებულ ხართ რამეზე, როცა მომხდარ ხართ, რომ და მე მიმხვდარ ხართ, რომ ეს იმიტომ გაბრაზდით, რომ თურმე შეერი ყოფილხართ. ან თურმე დაღლილი ყოფილხართ და სხვა შემთხვევაში მსგავს რაღაცაზე არ გაბრაზდებოდით. ანუ მეოთხე წესი, რომ უნდა ვიცოდეთ რა ხდება ჩვენს სხეულში, აი ამ შემთხვევაში გულისხმობს იმას, რომ თუ მე სამსახურიდან მოვედი ძალიან დაღლილი და სახში რაღაცა ისე არ არის, როგორც უნდა იყოს, თუნდაც ამ შემთხვევაში მე რას ვაკეთებ? ბრაზდები თუ უბრალოდ თხოვ ადამიანებს, რომ მოდით ამ საკითხზე ვთქვათ, ვისაუბროთ ხოლმე, როცა მე დავისვენებ, გამოვიძინებ, თუ პირიქით. მოდი ეხა ვისაუბროთ, ვიჩხუბოთ, ვიკამათოთ და ვერ მივიღოთ შედეგი.
ანუ ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ვიცოდეთ ჩვენი სხეულის ან ძალიან მარტივია, დაღლილი ვარ, მივხვდე რომ დაღლილი ვარ და აღარ გავაგრძელებ თქვა საუბარი თუმცა ოჯახის წევრებთან და ნებისმიერ ადამიანთან არ აქვს მნიშვნელობა. შეერი ვარ, მოდი ჭამ და მე ვისაუბროთ. არ ვიცი, ნებისმიერ რაღაცა, რაც ფიქრობთ, რომ აი დაღლილობა, სიმშილი ძირთად, აი ეს სტრესი, აი სამი რაღაცა ძირთად იწვევს იმას, რომ ჩვენს სხეულზე მოხდეს, ჩვენს გონებაზე მოხდინოს ჩვენმა სხეულმა რეაქცია და შესაბამისად ჩვენ გავხდეთ გაბრაზებულები. არა იმიტომ რომ რაღაცა კონკრეტული ფაქტი გასაბრაზებელია, არამედ იმიტომ რომ ეს ბუნებრივი რეაქცია ჩვენი სხეულისა ჩვენს გონებაზე. და მეხუთე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი წესი ეს არის ის რომ ისწავლოთ თუ როგორ გამოთქვათ სინამდვილეში თუ რას განიცდი. აი ისო მეოთხე წესთან დაკავშირებით მეოთხე წესის მაგალითიდან გამომდინარე მინდა რომ განვაგრძო ამისი განხილვა. აი მაგალითად, როდესაც დაღლილი ხარ ან ხშია, ამ დროს ამბობ რომ მე ხავარ ძალიან დაღლილი, ხშია და მოდი ვისაუბროთ შემდეგ. და არა ის რომ მოდი ხალო მაჭამე ეხლა და შენ ასეთო და შენ ისეთო, ხო? ან მოდი დღეს დაღლილი ვარ და ხვალ ვისაუბროთ ამ თემაზე. დავიძინებ და როცა დაიძინებ, როცა გამოიძინებ და გაიღვიძებ დილით, რა თქმა უნდა, დილით როცა იღვიძებ ხარ ენერგიული, დასვენებული, გამოძინებული, მით უფრო კარგად შეგიძლია გამოხატო შენი ემოციები და შენი საკუთარი თავი. მაგრამ როცა დაღლილი ხარ, როცა უენერგიოდ ხარ და როცა დათრგუნული და დასტრესილი ხარ, შესაბამისად არც ის არ შეგიძლია რომ საკუთარი თავი სწორად გამოხატო. მინდა გითხრათ, რომ საჩელება ზღვარი გადიოდეს ყურადღებასა და უყურადღებობას შორის. არ ვიცი ეს წინა საკითხია, არანაირი პრობლემა არ იმყოფებს და ახლა ისმად არ მაქვს. მეორე, მე პირადად ვხედავ, რომ იმან გამხადა, ვისაც ჩავაცვი. ხო, ანუ აი ეს საკითხი, ფიქრობ, რომ არა მარტო იმის პრობლემა, ვინც გაგხადათ, არამედ თქვენი საკითხიც არის, რაზეც უნდა იმუშაოთ საკუთარ თავთან. ჭედავს, ხო, ცოტა ჩემთანაც თითქოს რეკონექტს აკეთებს და შემიძლია მეც მემატება, მემართება მას შიმშილზე, მეც კი ყველა ადამიანს ემართება, ეს უნივერსალურია. საჩელება ზღვარი გადიოდეს უყურადღებასა და უყურადღებობას შორის. არ ვიცი ამ თემასთან რა კონტექსტში მწერთ ამას. უყურადღებობასა და უყურადღებას შორის ძალიან დიდი ზღვარი გადის, ხო? რა თქმა უნდა, ეხა ძალიან დიდი სხვაა უყურადღებობა, როცა არ მაინტერესებს არაფერი, ან ერთი კონკრეტული საკითხის მიმართ არ მაინტერესებს არაფერი და უყურადღება, როცა მაინტერესებს, დაინტერესებული ვარ და ჩართული ვარ პროცესში. ვერ ხვდები კითხვის კონტექსტს, თუ მომწერთ, სიამოვნებით გიპასუხებთ. ეხა რაც მინდა გითხრათ, თუ რამე კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ მომწეროთ, თუ არა, მაშინ მე დღევანდელ ჩართვას დავასრულებ და მინდა გითხრათ, მოგიწოდოთ, რომ აი ამ ყველა წესზე, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, ამოიწეროთ ეს წესები და ყოველდღიურად ივარჯიშეთ და ისწავლეთ, გაიგოთ თუ რას განიცდით და როგორ გამოხატოთ თქვენი განცდები. დადეგით სარკის წინ და ივარჯიშეთ. სარკის წინ რომ ივარჯიშეთ, მერე შვილთან ივარჯიშეთ, მერე მეუღლესთან ივარჯიშეთ, დედასთან ივარჯიშეთ და ნახეთ რა მაგარი შედეგი შეიძლება გქონდეს იმას თუ როდესაც იცი შენი განცდები და როდესაც შეგიძლია რომ გამოხატო შენი განცდები და არ იყო მიჯაჭული და მიმაგრებული რამეზე, არ მიიღო პირადად სხვისი პრობლემები შენს თავზე. გაუშო შენი ცხოვრებიდან ადამიანები, არ გამოიყენო, რა თქმა უნდა, ის უკიდურესი სიტყვები, რომელიც პირდაპირ იწვევს აგრესიულ ემოციას შენში. გაიგეთ, როდის დაღლილი ხართ, როდის მშიერი ხართ და ასე შემდეგ და ნუ დაამყარებთ ამ დროს კონტაქტს ადამიანებთან და რა თქმა უნდა, ისწავლეთ როგორ გამოთქვათ, როგორ გამოხატოთ თქვენი თავი და თქვენი ემოციები ნებისმიერ სიტუაციაში, იმიტომ რომ ეს არის კარგი ურთიერთობების გარანტია. არა, ეს საერთო პრობლემა თქვენ წინ გადგინეთ გულისაც მოიფერეთ და სიყვარული აჩქეთ, არ მეთანხმები. არა, საყვარელო, მე არ გეთანხმებით ამ შემთხვევაში, მე ვისაც მოვეფერე, ვისაც სიყვარული ვაჩქე, ორმაგად ამიბრუნდა ეს სიყვარული და ეს მოფერება. ასე რომ
ჩემზე არის დამოკიდებული, როგორ ვაჩუქებ მე სხვა სიყვარულს და როგორ დამიბრუნდება ისიც ჩემზე არის დამოკიდებული, ამის სიახსნა მინდო და თქვენთვის და მადლობა ასეთი კარგი მაგალითი საშუალება რომ მომეცით. მოკლედ შემოკარგებო დღეისათვის სულ ეს იყო, დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ რომ ესე იგი გთავაზობთ პირად კონსულტაციებს, გთავაზობთ ჯგუფურ თერაპიებს, ასევე პროგრამებს. და ერთ-ერთი პროგრამა, რომელიც ონლაინ რეჟიმში უკვე ჩატარდა, ეხლა უკვე 25, 26 და 28 თებერვალს ტარდება ცოცხალ რეჟიმში ტრენინგები, როგორ ვიყო საუკეთესო დედა და თქვენ თუ თვლით, რომ გინდათ იყოთ საუკეთესო დედა, თუ თვლით, რომ გჭირდებათ ემოციების მართვა, თუ თვლით, რომ გჭირდებათ აგრესიის მართვა, თუ თვლით, რომ რაღაცეებში არ გესმით თქვენი შვილის, ან მას არ ესმის თქვენი, ამ შემთხვევაში, ან ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში, შეგიძლიათ ეს ტრენინგი გამოიყენოთ იმისთვის, რომ გაიზარდოთ როგორც დედა და უფრო მეტი გაიგოთ როგორც დედა თქვენი შვილებისა და საკუთარ თავის შესახებ. საკუთარ თავიდან იწყება დედობა, რა თქმა უნდა. გისურვებთ ძალიან ძალიან ბევრ წარმატებებს. გისურვებთ, რომ ისწავლოთ როგორ გამოთქვათ, რასაც განიცდით ნამდვილად და ყველა ამ წესის საკუთარ ცხოვრებაზე და საკუთარ თავზე გადატანას და გათავისებას, რადგან ძალიან მინდა რომ ჩვენი საზოგადოების ცვლილებები დაიწყოს სწორედ იმით, რომ ჩვენ ჩვენი თავების გაცნობა დავიწყოთ, ჩვენ თავის ჩაღრმავება დავიწყოთ და შესაბამისად თითოეული ადამიანის შეცვლით, თითოეული ადამიანის სოფლმხედველობის შეცვლით იცვლება სწორედ სამყაროც. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, აქტიურობისთვის, წარმატებებს გისურვებთ ყველას და დროებით.